მოგესალმებით, მშობლებო, მოგესალმებით, ბავშვებო. რახან პირველ გაკვეთილს, ისტორიის პირველ გაკვეთილს კარგი გამოხმაურება მოყვა, დადებითი გამოხმაურება, ამიტომ განვაგრძოთ ჩვენი ისტორიის ონლაინ გაკვეთილები და დღესაც რამდენიმე საინტერესო ამბავს მოგიყვებით საქართველოს ისტორიიდან. პირველ რიგში მოგიყვებით ვიკინგებზე, რომლებიც ერთხელ იბრძოდნენ საქართველოში და მოგიყვებით ერთ-ერთ სახელოვან მეფეზე, ჩემს უსაყვარლეს მეფეზე, საქართველოსთვის შეწირულ და საქართველოსთვის თავდადებულ ერთ-ერთ გამორჩეულ მეფეზე ლუარსა პირველს. ჯერ დავიწყოთ ვიკინგებით. ალბათ ბავშვებო, თქვენ მულტფილმებიდან თუ ფილმებიდან, ან შესაძლოა სერიალებიდან ხსენიათ ვიკინგების შესახებ. ვიკინგები იყვნენ დღევანდელი შვედები, ნორვეგიელები და დანიელები. ადრეს საერთო ჯამში ისინი ვიკინგებს ეძახდნენ თავის თავს და ერთი პერიოდი და რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ვიკინგებმა თავზარი დასცეს მთელს ევროპას. დაიპყრეს ინგლისი, საფრანგეთი, ევროპის ბევრი ქვეყანა, რუსეთი და პირველი რუსული სახელმწიფოები სწორედ ვიკინგებმა დაარსეს და რუსები ვიკინგებს ეძახდნენ ვარიაგებს. თავს ესხმოდნენ ისინი ბიზანტიელებს და ამის შემდეგ რახან ძალიან ცნობილი და სახელოვანი და საშიში მებრძოლები იყვნენ ესეთი ქერათმიანი, დიდი მხარბეჭიანი მებრძოლები, რომლებმაც დანდობა ბრძოლაში არიცოდნენ, ამიტომ სხვადასხვა ქვეყანამ დაიწყო მათი დაქირავება. მაგალითად ბიზანტიის იმპერატორმა ამჯობინა, რომ ვიკინგები მტრები კი აყოფილიყვნენ, ამედ მის საკუთარ პირად გვარდიაში, პირად დაცვაში აიყვანა და სხვადასხვა ქვეყნები მოკლედ ქირავდნენ ხოლმე ვიკინგებს როგორც კარგ მეომრებს. ერთხელ, და ეს ერთხელ იყო 1040 წელი, ვიკინგები საქართველოშიც გამოჩნდნენ. ჩვენი ქართველი ისტორიკოსი ვარანგებს ეძახის. როგორც ჩანს, რუსები რომ ვარიაგებს ეძახდნენ, აი რუსულიდან ერთგვარად ითარგმნა და ქართული ფორმა, ანუ ქართული ვარიაცია მიიღო ვიკინგების ამ სახელწოდებამ. იმ პერიოდში მე-11 საუკუნეში, როდესაც ვიკინგები საქართველოში გამოჩნდნენ, იყო მეფე ბაგრატ მე-4, რომელიც ცდილობდა საქართველოს გაერთიანებას. ბაგრატ მე-4 იყო დავით აღმაშენებლის, აი ჩვენი დიდი სახელოვანი დავით აღმაშენებლის ბაბუა, მამის მამა, და ბაგრატ მე-4-ს უპირისპირდებოდა ძალიან ძლიერი თავადი ფეოდალი, მაშინ ყვასე იყო ყველაზე მთავარი, ვინც ქვეყანას მართავდა იყო მეფე და საქართველო დაყოფილი იყო სათავადაზნაურო ტერიტორიებად და ერთ-ერთი იყო საერისთავოები ცერქვა, ასევე ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი საერისთავო იყო კლდეკარის საერისთავო, აი დღევანდელი წალკა, თეთრი წყარო, ოლმისი, აი ეს ტერიტორიები ატმის ხეობის დიდი ნაწილი მთლიანად შედიოდა კლდეკარის საერისთავოში, კიდევ სხვა ტერიტორიებს. და ამ კლდეკარის ერისთავი, ანუ ხელმძღვანელი იყო ლიპარიტი სახელად და გვარად ბაღვაში. ესეც საინტერესო გვარი ჰქონდა, ლიპარიტ ბაღვაში, რომელიც მეფეს უპირისპირდებოდა. და სულ იბრძოდნენ ხოლმე ერთმანეთში და ერთ-ერთი ბრძოლა გაიმართა კასპის რაიონში, არის ასეთი სოფელი სასირეთი. და იქ სოფელ სასირეთთან ერთმანეთ შეეჯახნენ ერთი სხვა ორივე ქართველები იყო, ეს ის სამწუხარო ამბები ჩვენს ისტორიაში მოხდა, რომ ქართველები უპირისპირდებოდით ხოლმე სამწუხაროდ ხშირად ერთმანეთს. აქედანაც იყო ქართველების ჯარი ბაგრატ მე-4 და იქიდანაც იყო ლიპარიტ ბაღვაში. ბაგრატ მე-4-ს ყავდა დაქირავებული 3000 ვიკინგი, ვარანგები. და მის მხარეს იბრძოდნენ. და ბრძოლა როგორ დაიწყო? არ უნდა და ბაგრატ მე-4-ს ლიპარიტ ბაღვაშის ჯარზე თავდასხმა, იმიტომ რომ დამხმარე ძალებს ელოდებოდა, მაგრამ ეს ვიკინგები, ვარანგები ძალიან გაყოყოჩებულები იყვნენ, ამბობდნენ რომ ჩვენ ძალიან მაგარი მეომრები ვარ, ჩვენ ვერავინ ვერ მოგვერევა, წინ ვერ დაგვიდგება და ამიტომ მეფეს არ დაეკითხნენ, ისე წავიდნენ ლიპარიტ ბაღვაშის წინააღმდეგ შეტევაზე. იმ ბრძოლაში 700 ვიკინგი მონაწილეობდა და მეფეც იძულებული იყო რომ მათ გაყოლოდა და ამ ბრძოლაში ჩართულიყო. საბოლოო ჯამში ამ დიდმა თავადმა ლიპარიტ ბაღვაშმა დაამარცხა მეფე ბაგრატ მე-4 და ტყვე ჩაიგდო ვიკინგების დიდი ნაწილი, ვარანგების დიდი ნაწილი და იმისთვის რომ დაემცირებინა ისინი ესეთი სახელოვანი თავსოფლიოს რომ აზანზარებდნენ ისეთი მეომრები, ადგადა ერთ-ერთი დამამცირებელი იყო რომ მაშინ მეომრები კაცები ხორბალს აფრქვავდნენ ხოლმე და ადგადა ხორბალი დააფრქვევინა ესე პატარა ხელის წისქვილით
ან ვარანგებს და შემდეგ ეს ფეხით ატარა დასავლეთ საქართველოში იყო მათი მთავარი ბანაკი სამტრედიაში სამტრედის რაიონში არის სოფელი ბაში და წარმოიდგინეთ რომ კასპიდან სასირეთიდან დამარცხებული ვიკინგები ფეხით წაიყვანა ბაშამდე და გზაში თან აფქვევინებდა ხორბალს და თან ესე საცერით აყრევინებდა. მოკლედ დაამცირა რა და აჩვენა რომ თქვენო კი ვიკინგები და მაგრები ხართ, მაგრამ არ ჩვენვართ ნაკლები ბიჭებიო. მოკლედ მეფესა და ამ ბაღვაშების საგვარეულო შორის ბრძოლა შემდეგ დიდხანს გაგრძელდა, ნახევარსაუკუნეზე მეტი და საერთო ჯამში დავით აღმაშენებელმა ბაგრატ მეოთხის შვილიშვილმა აემ პაპის დამარცხებაზე შური იძია და კლდეკარი საერისთავო შემოერთა, თუმცა ეს კიდევ სხვა ამბავია და სხვა ისტორია. ვიკინგებს რაც შეეხება, მას შემდეგ ამ სასირეთში დამარცხების და აემ ხორბლის დაფქვის შემდეგ ისინი საქართველოში არ გამოჩენილან და დანარჩენი მსოფლიოსგან განსხვავებით აქ დიდი მეომრების და უძლეველი მებრძოლების სახელი ნამდვილად აი სასირეთის ბრძოლაში დამარცხების გამო ვერ დაიმკვიდრეს. ახლა კიდევ ერთი როგორც დაგპირდით მსურს მოგიყვეთ ჩემს ერთ-ერთ უსაყვარლეს მეფეზე, ერთ-ერთ ყველაზე თავგანწირულ და შეუპოვარ კაცზე. ეს იყო ქართლის მეფე ლუარსა პირველი. საქართველო დიდი ხნის განმავლობაში იყო დაქუცმაცებული და ყოფილიყო სხვადასხვა სამეფოებად. იყო ქართლის სამეფო, კახეთის სამეფო, იმერეთის სამეფო, გურიის სამთავრო, აფხაზეთის სამთავრო, მესხეთი და ჯავახეთი ცალკე იყო, რაჭა-ლეჩხუმი ხან ცალკე იყო, ხანარა, აფხაზეთიც ასევე და მოკლედ აი ამ სამეფოებს და სამთავროებს თავისი ხელმძღვანელები ყავდა და ქართლის მეფე მე-16 საუკუნეში იყო ლუარსა პირველი, ლუარსა მეფე და ეს იყო ძალიან ძლიერი, როგორც ახასიათებენ, ძალიან ტკიცე ხასიათის, დიდი ძალის და ძალიან უშიშარი კაცი, ძალიან მაგარი მეომარი. იმ დროს საქართველო კი დასუსტებული იყო და ქართლის სამეფოც მათ შორის და თან რა მოხდა იცით, ამასიის ზავი გაფორმდა ესეთი. ერთი მხრივ ირანმა, სპარსეთმა და ოსმალეთმა, ანუ თურქეთმა დადეს ერთმანეთში შეთანხმება და ხელშეკრულება ამასიის ზავით ცნობილი და თქვეს რომ აღმოსავლეთ საქართველო, ანუ ქართლი და კახეთი იქნება ირანის, დასავლეთ საქართველო, ანუ იმერეთი, გურია, სამეგრელო იქნება თურქეთის, მესხეთი. ისე რომ ჩვენ არც არაფერი არ გიქხეს. და ზუსტად ასევე გაბრაზდა და ასეთი რეაქცია ჰქონდა ლუარსა მეფეს, რომელმაც თქვა, არც ერთს გემორჩილებით, არც მეორეს არ გემორჩილებით და ერთსაც კიდე შეგებრძოლებით და მეორესაც და მართლაც ის ნამდვილი მეფე პარტიზანი იყო რა, აი როგორც პარტიზანები სულ არიან ტყეში ჩასაფრებულები და ცოტა ჯარით და ცოტა პატარა რაზმით სულ თავს ესხმიან ხოლმე დიდ ჯარს და მოსვენებას უკარგავენ, აი ესე იყო ზუსტად ლუარსა მეფე. მას მცირე რაოდენობის ჯარი ყავდა, იმიტომ რომ სულ ქართველები ცოტანი ვიყავით და ვართ. მაგრამ ძალიან მაგარი მეომრები შემოიკრიბა და ტყიდან, თიდან, ყველა მხრიდან მოკლედ თავს ესხმოდა ხან თურქებს, ხან ირანელებს და მოსვენებას არ აძლევდა მათ. და ყოველთვის ამარცხებდა. თუ ვერ ამარცხებდა, ისე ზიანს მიაყენებდა ხოლმე, რომ ის გამარჯვება უფასურდებოდა ხოლმე მტრების. და ბოლოს რა მოხდა? არის ასეთი ადგილი თბილისთან ძალიან ახლოს, თეთრიწყაროს რაიონი, ქალაქი თეთრიწყარო, ადრე მას ერქვა გარისი. და აი ამ გარისთან ერთ-ერთი ბრძოლის დროს მტერთან შეტაკება მოუხდა ლუარსა მეფეს. ის უკვე საკმაოდ ასაკოვანი იყო და მან თავისი ჯარის ხელმძღვანელობა მიანდო თავის უკვე კარგად წამოზრდილ შვილს, სიმონს, რომელიც შემდეგ სიმონ მეფე გახდა, სიმონ ქართლის მეფე. და სიმონ შააბარა ჯარი თვითონ კი თავის ამალასთან ერთად ასევე ხანდაზმულ ასაკოვან ხალხთან ერთად ერთ-ერთ გორაკზე დადგა და იქიდან ადევნებდა თვალყურს ბრძოლის მიმდინარეობას. სიმონმა მართლაც იوارგა და ამ გარისის ბრძოლაში, ამ თეთრიწყაროს ბრძოლაში მოკლედ დაანგრია მტერი და დაამარცხა ისინი. თუმცა ერთ-ერთი დამარცხებული და დაპანიკებული რაზმი მტრის რამდენიმე ასეული კაცი გამოიქცა და ეს შიშისგან პირდაპირ შეეფეთა იმ გორაკზე, სადაც იდგა ლუარსა მეფე და მისი ამალა, აი პირდაპირ მეფეს შეეფეთნენ. და იფიქრეს, რომ ეხლა რო გაიხედეს, გამოიხედეს თვითონ ბევრნი იყვნენ, ეს ტრის რაზმი ძალიან დიდი იყო და მეფის ჯარი კიდევ ამალა ცოტა იყო. მაგრამ მასი არ უნდაო და მასაკოვანმა მეფემ თავის ამალას უთხრა, აბა მოდი ეხლა ვაჩვენოთ, რომ ქართველმა მოხუცებმაც როგორც ვიცით ბრძოლაო და მართლაც ის შუბით გაექანა, რამდენიმე მოწინააღმდეგე ცხენი და ჩამოაგდო შუბით, მაგრამ დაემტრა თურმე ეს შუბლი ამ ძგერებაში და დარტყმებში. მერე თურმე ხმალი ამოიღო
და ხმლით იგერიებდა და არაერთი ჩამოვიდა. ხმალიც გადაემტრა თორმე. შემდეგ ლახტი ამოიღო. ლახტი იყო ესეთი რკინის კომბალი, რკინის თავიანი და წარმოიდგინეთ იმდენი ურტყამტერც რომ ეს ლახტი ჩემოემტრა და ბოლოს რა ქნა იცით, იარაღი საერთოდ არ ქონდა ლუარსა მეფეს და აიღო და ადრე ქართველებს ჩვენ წინაპრებს საბრძოლო ცხენები ყავდა, სპეციალურად საგანგებოდ გატრტნილი ცხენები. და ერთ-ერთი ილეთი იყო ის ზუსტად როცა ზიარაღი შემოგემსხვევდა რომ გააქანებდი ცხენს და აძგერებდი ეს მოაბრუნებდი უცბად და დააჯახებდი ხო წარმოგიდგენია ცხენი რამ ხელა გამოქანებული და ის უცბად დაგეჯახება და ესე ცხენის ზგერები თორმე ლუარსაბ მეფემ არაერთი მტერი ჩამოაგდო და დასცა ძირს მაგრამ ერთ-ერთმა ჩამოგდებულმა თორმე ქვემოდან შუბი დააჯახა და ძალიან ძიმედ დაჭრა სასიკვდილო დაჭრა ლუარსაბ მეფე ლუარსაბ მეფე ცხენიდან გადმოვარდნილა და ანდროს მასთან მოვარდნილა მისი შვილი სიმონი, რომელმაც ბრძოლაში გაიმარჯვა და მტერი დაამარცხა, მაგრამ დაინახა, რომ მამამისი სასიკვდილოდ მოხუცი, მამა სასიკვდილოდ იყო დაჭრილი და ძირს იყო დავარდნილი. და თურმე ტირილი დაუწყია სიმონ მეფეს, რომ ბრძოლაში გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს გამარჯობა ვერ შევირგეთო და სიმონ ლუარსაბ მეფეს, რომელმაც მთელი ცხოვრება საქართველოსთვის ბრძოლაში გაატარა, იცით რა უთხრა თავის შვილს, უთხრა რომ ეხლა გიკრძალავ მე შენ ტირილს, ეხლა არ არის ტირილის და გლოვის დრო, სასწრაფოდ გადამასვენე და დამძალე სვეტიცხოვლის ტაძარში და არავითარ შემთხვევაში გლოვა არ გაბედო, ეხლა ქვეყანას უნდა მიხედო და ეხლა ხალხს უნდა მიხედო. და ის მართლაც რამდენიმე წუთში ამ სიტყვებიდან გარდაიცვალა და როგორც მამამ დაუბარა სიმონმა ის სვეტიცხოვლში გადაასვენა. რა თქმა უნდა, გულის სიღრმეში ალბათ ის გლოვობდა და ტიროდა კიდეც, მაგრამ სხვებს არაჩვენებდა და როგორც მამამისმა დაუბარა სიმონმაც მერე მთელი ცხოვრება საქართველოს შესწირა. აი ესეთი კაცი იყო ლუარსა პირველი, წარმოიდგინეთ, რომ მთელი ცხოვრება იმსახურა საქართველოს და სიკვდილის წინაც მხოლოდ საქართველოს და მისი ხალხი ქართველები ახსოვდა. თქვენ კი გახსოვდეთ, რომ როდესაც მიხვალთ სვეტიცხოვლის ტაძარში, იქ არის ვახტანგ გორგასლის საფლავი, იქ არის ერეკლე მეორის საფლავი და იქ ერთ-ერთი არის ქართლის მეფე შეუპოვარი მებრძოლის საქართველოსთვის თავგანწირული მეფის ლუარსა პირველის საფლავიც. მომავალ შეხვედრამდე, მომდევნო ჯერზეც ასევე საინტერესო ისტორიას გვირდებით.